მოგესალმებით. ომში მყოფი პრეზიდენტის მოწოდება საქართველოს ხელისუფლებას. ის რაც ახლა მიხეილ სააკაშვილის თავს ხდება საქართველოს არ შეეფერება. ეს უნდა შეწყდეს. უკრაინის ლიდერი, რომელიც ყოველდღიურად იგერიებს საჰაერო დაბომბვებს, იბრძვის ბავშვებისა და ქალების სიცოცხლის გადასარჩენად, იბრუნებს ტერიტორიებს და ომის გარდა მკაცრ ზამთარში ენერგეტიკულ კრიზისს აგვარებს, მაინც ახერხებს და იცლის უკრაინის მოქალაქე საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადასარჩენად. Ucrainis lideri დღეს Bahmutში, ყველაზე ცხელ წერტილში ჩავიდა, ისევე როგორც საქართველოს მესამე პრეზიდენტი 2008-ში. Გთხოვთ, გადაიყვანეთ სააკაშვილი თუნდაც უკრაინაში, ევროპის სხვა ნებისმიერ ქვეყანაში, ამერიკაში. Ზუსტად ახლა არის იმის დრო, რომ კეთილი საქმე გააკეთოთ, დიდება უკრაინას. Ეს იყო ვოლოდიმერ ზელენსკის მიმართვის მთავარი გზავნილი. Მოახლოებული მართლმადიდებლური შობის წინ, უკრაინის პრეზიდენტი გულისხმიერებას, ადამიანურობას და ჰუმანურობას ელოდება ივანიშვილის რეჟიმისგან, რომელიც დღეს რუსულ ბოროტებასთან მებრძოლ პრეზიდენტს ასე პასუხობს. სააკაშვილის გამოგზავნა სპეცოპერაცია იყო, ავტორებმა უზრუნველყვეს ზელენსკის განცხადებაც. ხელისუფლების პასუხი დღეს მამუკა მდინარაძემ გაახმაურა. გაითვალისწინეთ საერთო მტრის წინააღმდეგ მებრძოლი პრეზიდენტის რჩევა, თუ იმოქმედებთ ქვეყნის კრემლის გზავნილით. ასე მიმართავს ნიკა მელია ხელისუფლებას, თუმცა პასუხი არც პრემიერისგან და არც პრეზიდენტისგან ჩვენ არ მოგვისმენია. ისევე როგორც საქართველოს მთავრობის წევრებს, ჰააგის სასამართლოში ისტორიული გამარჯვების შესახებ არ გაუკეთებიათ რაიმე ტიპის განცხადება. ომი საქართველომ დაიწყო, ამ ნარატივის ავტორებს ჰააგის გამარჯვება საკუთარ წარმატებად მიაჩნიათ თუ არა ძნელი სათქმელია. ჰააგაში საქართველოს ორი პროცესი აქვს, ერთი სისხლის სამართლის სასამართლოში, რომელმაც ომის დანაშაულში პასუხისგებელი პირები რუსულ და სეპარატისტების მხარეს გამოკვეთა და ასევე სახელმწიფოთა შორის დავა, რომელიც ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლოში საქართველოსა და რუსეთ შორის მიმდინარეობს და ხელისუფლებამ მის გასაგრძელებლად არაფერი გააკეთა. რას ნიშნავს სისხლის სამართლის სასამართლოს გადაწყვეტილება, როგორ მიმდინარეობდა 14 წლიანი საგამოძიებო პროცესი? ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ ჩვენს გადაცემაში და ჩვენი სტუმარი იქნება დავით ბერიტაშვილი, ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოს მოწმე საქართველოდან. გადაცემას კი დავიწყებთ ჩართვით კიევიდან, კობა ნაყოფია იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ ვოლოდიმერ ზელენსკის განცხადებასა და მოწოდებაზე, ინვიტარებაზე, რომელიც შექმნილია საქართველოს მესამე პრეზიდენტის ირგვლივ და რომელიც ჩვენს ყველა მოკავშირეს და პარტნიორს აწუხებს. ეს არის ток-შოუ დღის სტუმარი, მე ნათია გოგსაძე ვარ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Მოდით მოусმინოთ ვოლოდიმერ ზელენსკის მოწოდებას, ამის შემდეგ კი დაპირებული ჩართვა კობა ნაყოფიასთან ერთად. მიხაილ სააკაშვილი. Ninda mimarto chvens qvela megobars da tsindakhedul gulisqmiera adamianebs sakartvelosh. Gatsmonebuli var qvela nakhet ra mdgomareobashia Mikhail Saakashvili. Mdgomareobashia misi chartva. Mimarto kartvel ers da sakartvelos khelisuplebas. Gamoichnet zaras vidbuvaysa. Sakutrebit tsinasashopalo dros. Is rats akhla Saakashvilis mimartdeba. Es aris sisastiga. Es sakartvelos arsheshvenis. Es unda shechvedes. Zalian mtkhovt miiget gadatsqedeba romelis mis sisoskhles da itsos. Mtkhovt gadaiqvanet Saakashvilis unda Ukrainashi. Ukraina ის მე ქვეყანაში ამერიკაში ზუსტად ახლა არის იმის დრო, რომ კეთილი საქმე გავაკეთოთ, დიდება უკრაინას. ეს იყო ომში მყოფი პრეზიდენტის მოწოდება, თხოვნა საქართველოს ხელისუფლებისადმი, რომ მათ მიაქციონ ყურადღება ამ ქვეყნის მესამე პრეზიდენტს და არ დაუშვან პუტინის ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგის სიკვდილი ქართულ ციხეში. ამ განცხადებას განსაკუთრებული პოლიტიკური, ემოციური და მორალური მნიშვნელობა აქვს ქართველი ხალხისთვის, საერთაშორისო საზოგადოებისთვის და მიხეილ სააკაშვილისთვისაც. ალბათ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ანალოგიურად უყურებდეს ამ ყველაფერს ხელისუფლებას. კობა ნაყოფია უნდა ჩაგვერთოს ახლა პირდაპირ ეთერში, როგორც ვიცი, ის მზადაა. მოგესალმებით ბატონ კობა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. არ ვიცი მოისმინეთ თუ არა მამუკა მდინარაძის პასუხი ვოლოდიმერ ზელენსკის მიმართ, თუმცა თავდაპირველად ალბათ დავიწყოთ საუბარი იმით, რამდენად მნიშვნელოვანია ამ უაღრესად კრიტიკულ მომენტში უკრაინის პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება, როდესაც მას აქვს ვებერთელა ტვირთი, ვებერთელა პასუხისგებლობა ბახმუთში ამ წუთას და მაინც ახერხებს და იცლის მიხეილ სააკაშვილის
მის შესახებ განცხადების გასაკეთებლად. Yeah, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ დღეს ვლადიმერ ზელენსკი არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსი. Და ამაზე მეტყველებს სხვადასხვა ავტორიტეტული გამოცემების რეიტინგებიც და ასე შემდეგ, ხო? Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ნუ იმ დროს, როდესაც უკრაინაში მიმდინარეობს ომი, როდესაც იბომბება უკრაინული ქალაქები, იბომბება უკრაინული ინფრასტრუქტურა, იბომბება მათ შორის კრიტიკული ინფრასტრუქტურა, საავადმყოფოები და ასე შემდეგ. Ის დანაშაულებები, რასაც ჩადიან რუსები, ალბათ ყველა ადევნებს ძალყოს და ყველანი ხედავს, რომ ჩანს ეს ყველაფერი. Მაშინ, როდესაც უამრავი საკითხები და პრობლემებია უკრაინაში დაგროვილი, საკითხად მიიჩნია პრეზიდენტმა ზელენსკიმ და გუშინ თქვენ ნახეთ მისი მოწოდება და მისი განცხადება, რაც მან გაავრცელა თავის საღამოს ტრადიციულ გამოსვლაში, რომელსაც ის ყოველდღიურად, როგორც მოგეხსენებათ, მიმართავს უკრაინელ ხალხს და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებას. Ის ძალიან, მე როგორც ვიცი, ძალიან შეწუხებულია და ძალიან განიცდის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და მას სურს, რომ მიშა გადაყვანილ იქნას სათანადო კლინიკაში სამკურნალოდ. Მე ნამდვილად ამ გმირი ხალხის, ამ გმირ პრეზიდენტს პირადად მინდა დიდი მადლობა გადავუხადო მის მიერ გამოჩენილი გუშინ ესეთი გულისხმიერების და რაღაც ამ დროს მე კარგად მესმის, რომ ბევრად დიდი პრობლემებია დღეს უკრაინას. Da, man aratu moițala aramet, medicinul este colectivurat interesat, mi-a spus că aș vrea să am ceva de zgomareovit, da, zelian canic, da, zelian cuhs, am asta în dacă și revit, da, mi-a dat pirata de madlu bagada uhadu, mas misia administrației scam zvanas, paton Andrei Ermax, mi-a dat praxii stau jdomares, parlamentis, paton Tato Arahamias, da, sagaru sakvita sa ministru, sa avice, ai Dimitri Kulebas, ai ყველას, ანუ ეს ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში, მიუხედავად უამრავი პრობლემისა, მე მინდა დაგიდასრულოთ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, არათუ თვალყურს ადევნებენ, არამედ ძალიან ბევრს აკეთებენ იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს მალე თავისუფალი და მას მიეცეს შესაძლებლობა ჩაიტაროს კურნალობა უცხოეთის კლინიკაში. Და დღეს უკვე საუბარი არ არის მხოლოდ კურნალობის ჩატარებაზე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, დღეს საუბარი არის მისი სიცოცხლის გადარჩენაზე. Და ეს კარგად ესმის უკრაინელებს, თქვენ იცით ის, ასე ვთქვათ, ექსპერტების დასკვნები, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის სავარაუდო მოწამვლასთან დაკავშირებით. Და თქვენ უკრაინელებმა ის კადრები ციხილეს და არიან გაოგნებული უბრალოდ ამ კადრების გავრცელებით. Და ნუ ახლა უკვე იმასაც ასე ვთქვათ, ყველა ხედავს, რომ მიხეილ სააკაშვილს არა აქვს ბევრი დრო. ეგ არის დროზე გასაკეთებელი, ეგ არის გასაკეთებელი დღეს, აი უკვე დღეს წესით ქართული ეცნების ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ დღესვე სადმე გადაიყვანოს, რადგან ყოველდღიურად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება. ამიტომ ბუნებრივია და არც იყო გასაკვირი, რომ გუშინ ვლადიმერ ზელენსკიმ ეს განცხადება გააკეთა. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი განცხადებებიც იქნება, ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. აი ეს არის საინტერესო, ბატონ კობა, მის მიმართვაში წავიკითხეთ, რომ ის მიმართავდა მსოფლიოს ლიდერებს, არა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლებას და ქართველ ხალხს. ვისგან ელოდებით ამ ტიპის აქტიურობას, ვინაიდან როგორც თქვენ ახსენებთ, დრო აღარ იცის. მე ახლა ვერ დაგიკონკრეტებთ, ასე ვთქვათ, ვისგან ველოდებით, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ძალიან მალე, ასე ვთქვათ, ბევრი სხვა წონიანი პოლიტიკოსების და არა მხოლოდ უკრაინიდან, არამედ ევროპის და შეიძლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან
მოვისმინოთ ანალოგიური კაფიო განცხადებები და მოწოდებები მიხეილ სააკაშვილის უცხოეთში გადაყვანასთან დაკავშირებით. Მე არათუ არ გამოვრიცხავ, არამედ ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. Ამიტომ ჩემი აზრით ეხლა 22-ში როგორც მოგეხსენებათ იწყება პროცესი და ეს პროცესი არ უნდა გაჭიანურდეს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი არის ადამიანის სიცოცხლეზე. Მეგობრებო, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა არის მძიმე და ის ყოველდღიურად კიდევ უფრო მძიმდება. Ამ ვითარებაში სასამართლო პროცესების გაწევა, ამ ვითარებაში მე არ მომისმენია, ხო, ნამდვილად მართლა არ მომისმენია, მე ხო კიევში გახლავართ. Აი ხო მოგასმენინებთ ბატონკო, მნიშვნელოვანია რომ იცოდეთ როგორი იყო პასუხი მამუკამ დინარაძის მხრიდან. ამიტომ ვთხოვ პროდიუსერს რომ მოგასმენინოთ მამუკამ დინარაძის რეაქციაც და მეუფე ნიკოლოზის განცხადება, რომელიც მან გააკეთა მიხეილ სააკაშვილის მონახულების შემდეგ დღეს. ოდესაც ის იმყოფებოდა მასთან ვივამეთში. ნახოთ ეს ორი განცხადება და მე გავაგრძელოთ საუბარი. დამგეგმავებმა ასევე უზრუნველყვეს, რომ უკრაინის პრეზიდენტიც კი გამოეხმაურა ამ ამბავს და მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას ისაც მოუწოდა. ეს ერთმანეთთან კორელაციაში, ერთმანეთთან სინთეზში უნდა განვიხილოთ. შემთხვევით ასეთ რაღაცები არ ხდება. ეს იყო სპეცოპერაცია საქართველოს ომში ჩართვის მიზნით და საქართველოს დაარევის მიზნით, რაც ჩავარდა და დღეს ჩვენ ყველა განცხადებას სხვა გზა არ გვაქვს, განვიხილავთ ამ კონტექსტში. მე ხმამაღლა ვამბობ ჩემს პირად სურვილს. მე ვთვლი, რომ ეს ადამიანი აუცილებლად უნდა გააგრძელოს მან მკურნალობა უცხოეთში და ჩემი რუცვაც ამას მდგომარეობს. მთელი ამ საიდუმლოების დროს იწვა და თვალე მქონდა დახუჩული და რა უნდა გითხრათ, ეხა არ ვიცი. Потому что ძალიან დამღლელია. Я фасет физикурат михал. Верაფერს ვერ გეტყვით, იწვა და საერთოდ არა ძალიან. გამხდარი არის ძალიან, დიახ. მე რა ვიცი, რა გითხრათ, უფრო მეტად კიდე გახსოვოთ, თუ შეიძლება ადამიანს ვეღარ წარმომიდგენი. ქრისტიანისთვის ესე იგი აბსოლუტო სასიკვდილო ცოდვა თითლება თვით ლიკვიდაციისკენ ნებისმიერი მიდრეკილება. ამაში ადანაშაულებენ მას და მე ვამბობ რომ ეს დიდი ცოდვაა ძალიან ქრისტიანისთვის და ქრისტეს იბრძვის მიხეილ სააკაშვილი ყველანაირად იბრძვის სიცოცხლისთვის, სიკვდილი არ მიუსჯია არავის მისთვის, ხო? თუ ის ესე იგი სიკვდილი მიჯელია, თუ მას უბადო პატიმრობა ეკუთვნის, ეს უნდა გადაწყვიტოს სასამართლო. აი ასეთი განცხადებები ურთიერთ გამომრიცხავი გესმოდა დღეს ჩვენ მამუკამ დინარაძე ამბობს რომ ეს სპეცოპერაცია როგორც დაიგეგმა ეს ზელენსკის ეს განცხადებაც განცხადების უკანაც კითხულობს დაინტერესებულ პირებს. სხვა შორის ალეკო ელისაშვილმაც გააკეთა პარლამენტში განცხადება რომ ზელენსკის ეს მოწოდება გავს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევას იმის მიუხედავად რომ ყოველას კარგად ესმის ამ საქმის ჰუმანიტარული კონტექსტი. Тех зустав гуманитарულ კონტექსზე ისაუბრა პრეზიდენტ ზელენსკი, მათ შორის ხო, მამ ხაზი გაუსვა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობას და მოუწოდა გამოიჩინონ ასე ვთქვათ ამის მიმართ ასე ვთქვათ სათანადო მოყრობა და დროზე გადაიყვანონ მიხეილ სააკაშვილის სამკურნალო უცხოეთში. Зустав ეგ ამ ტიპის განცხადება იყო ვლადიმერ ზელენსკის განცხადება. მე არ ვიცი რა მოიქცა ალეკოების შულმა საერთოდ იქ საშინაო საქმეებში ჩარევის ცდელობა და ანუ რა თქმა უნდა გასაგებია ყველაფერი მისი განცხადებაც ასევე ისევე როგორც გასაგებია მამუკამ დინარაძის განცხადება რა თქმა უნდა. ესენი ახლა ასე ვთქვათ ყველაფერი მიყავთ თითქმის თითქოს მიხეილ სააკაშვილის გამგზავრება სამკურნალო და მისი სიცოცხლის გადარჩენას აკავშირია საქართველოს ომში ჩამოს. ნუ ცოტა გაუგებარია უბრალოდ აი კონტექსტიდან და ყველაფრისგან მოვაგმილია. თუმცა მათი განცხადებები ჩვენ არც მოველოდით რომ იქნებოდა სხვა ტიპის განცხადებები ერთია, მაგრამ საქმე არის მეორე. საქმე მდგომარეობს იმაში, რომ მიხეილ სააკაშვილი ძიმე მდგომარეობაში და ის სასწრაფოდ არის გადასაყვანი. და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ზელენსკის განცხადებას კიდევ მე მგონი მოხდება ბევრი სხვა ტიპის რეაქცია და ბევრი სხვა ლიდერის განცხადება. მე ასე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ ამაში. დავილოდოთ, ნახოთ და იმედია, რომ საქართველოს ძება გაითვალისწინებს ომში მყოფი პრეზიდენტის
მოწოდებას და ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოწოდებას, ჩვენი დასავლელი პარტნიორების ლიდერების განცხადებებს და მიხეილ სააკაშვილის როლზე გადაიყვანეს სამკურნალოდ უცხოეთში. ამაზე მნიშვნელოვანი საკითხი დღეს მე მგონი არ არის. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიხეილ სააკაშვილი არ არის ჩვეულებრივი პატიმარი და არ არის ჩვეულებრივი პაციენტი. ის გახლავთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. ჩვენ ერთი პრეზიდენტი, ერთ პრეზიდენტს როგორ მოვეპარეთ ჩვენს ისტორიას, ალბათ სამარცხვინო ფურცლებია ჩვენი ისტორიის, ხო? ზვიად განსაკუთრებას გულისხმობდა. ჩვენ არ გვხვდება ქართველებს, რომ კიდევ მეორე ასეთი ძალიან ძიმე და ძალიან დიდი შეცდომა დაუშვათ. ამიტომ ეხლა საუბარი არის ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გადარჩენაზე. და ჯობია მამოგამდინარაძემ ამაზე იფიქროს, იფიქროს ქვეყნის იმიჯზე, ქვეყნის მომავალზე და არა მოიგონოს რაღაცები, რაღაც კონტექსტიდან ამოვარდნილი ტექსტები და ილაპარაკოს იმაზე, თუ რაღაც ისე ომში ჩატრევის, ასე ვთქვათ, კონტექსტი ამოიკითხა ვლადიმერ ზელენსკის განცხადებაში, რაც მართლა სასაცილოა. დიახ, მაშინ როდესაც ვსაუბრობთ ადამიანის ჯანმრთელობაზე და მის ძალიან კრიტიკულ მდგომარეობაზე და იმაზე, რომ მოწამლულია რუსული სტილით. დიახ, ზუსტად მაგას გაუსვა ხაზი პრეზიდენტ ზელენსკიმ, გაუსვა ხაზი მის ჯანმრთელობის მდგომარეობას კონკრეტულად. თქვენ იცით, რომ უკრაინის, როგორც ვიცი, სახალხო დამცველმა მოითხოვა საქართველოში ჩამოსვლა. ჩემი ინფორმაციით ჯერ არანაირი, ასე ვთქვათ, პასუხი საქართველოდან არ არის და იმედია, რომ უკრაინის სახალხო დამცველს დართავენებას ის, რომ მან მოინახულოს უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი და გამოიტანონ დასვენები და ჩემი აზრით ეს წესით წლის ბოლომდე ეს ვიზიტი უნდა შედგეს, თუ რა თქმა უნდა ქართული ეს ხელისუფლება ესე მოვით შეფერხებებს არ შეუქმნის უკრაინის სახალხო დამცველს, თქვენ გახსოვთ ისრაელის სახალხო დამცველი. დიახ, ლიუდმილა დენისოვას ვიზიტი. დიახ. კი, და რაღაც ჯერ არ უშვებდნენ, მერე საზღვარზე დააკავეს, ეს ყველაფერი კარგად გახსოვს, ხო? იმედია ამ შემთხვევაში ეგ არ მოხდება და მას მიეცემა შესაძლებლობა მოინახულოს მიხეილ სააკაშვილი საავადმყოფოში. ეს ალბათ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება და საინტერესო ქართული ოცნება რას მოიმოქმედებს, მაგრამ არ ვიცი რამდენ შეიძლება ოპტიმიზმის საფუძველი გქონდეს ჩვენ, იმიტომ რომ რატი ბრეგაძე მას შემდეგ რაც კადრები გამოქვეყნა, პრინციპში რა უნდა მოიმიზეზონ საინტერესო, იმიტომ რომ აჩვენეს ყველას მიხეილ სააკაშვილი და უკრაინის სახალხო დამცველი რა მოტივით არ უნდა შეუშვან პალატაში, მართლა ძნელი სათქმელია რას მოიმიზეზებენ. თუმცა ამადგან ყველაფერი ამოსავლელი რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ომში მყოფი ქვეყნის სახალხო დამცველი მზად არის. თქვენ იცით, აქ ძალიან რთული ლოგისტიკა უკრაინიდან დღეს იგივე საქართველოში მოხვედრა გჭირდება, დღენახევარი რომ ასე ვთქვათ ჩაყვიდე საქართველოში, ჩემთან გაიც უნდა იმოძრაო უცხო ქვეყანაში, უნდა ჩაყვიდე და მე რეკინა უნდა გამოფრინდე კიდე და აქ კიდევ ერთხელ ვამბობის ადამიანი არა მხოლოდ არის სახალხო დამცველი, ის გახლავთ რადის დეპუტატი და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა უკრაინულ პოლიტიკაში, ხო, დღეს. და ერთად ძალიან დაკავებული ადამიანი, ხო? მიუხედავად ამისა, როგორც ვიცი, ზარფოთაც პირადად მას არ მიცნობ, სემაფრედო ინტერესი, მაგრამ მე ვიცი, რომ მან გამოფადა ზარფოთმე ჩამოსული საქართველოში, მოინახულებია მიხეილ სააკაშვილი და მე, როგორც ვიცი, ჯერ პასუხი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არ ჩანს. იმედია შეუშვებენ, იმედია მისცემენ მას შესაძლებლობას მოინახულოს მიხეილ სააკაშვილი და შემდგომ ალბათ მისგანაც მოისმენ რაღაც კონკრეტულ წინადადებებს და განცხადებებს. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია და ველოდებით ამ ვიზიტსაც, რა შედეგით დასრულდება, ვნახოთ ეს ცდელობა უკრაინული მხრიდან. უკრაინის პრეზიდენტმა, იმართლაც ომში მყოფმა ქვეყანამ, მეტი რა უნდა გააკეთოს, ძნელი წარმოსადგენია ყოველდღე რო ბავშვების სიცოცხლეზე, გაყინული ქალაქების გათბობაზე, შუქზე და აი ასეთი არაპროპორციული მტრის მოგერიებაზე არის ორიენტირებული ვოლოდიმერ ზელენსკი, მაგრამ მაინც ახერხებს და მან მოიცალა და ამიტომ დიდი მადლობა მას.
Tiat, n-am dulat în sapore, n-ar am folosit matvovas, tanat gomas, ciungan, da, țelian beuri, cartueli, da, sacartos, mă sa preobis, udidesi națiile, trebuie să ucrainis, udidesi ai mei, trebuie să cam ochi trebuie să-ți gamoci, da, poe, da, poe, tot hmozdat, procent se mete, trebuie să arată cu șemat, că vreau să amet cu ce udgas. Ucrainas, Ucraina am obsaut silibul at moi greps, când head out from Ucraina ne-a nela mii ceps, da, tidi țarba de bebița, e tădeti, că stau cu centri, da, persoane, da, vizdroze, romelit 60%, disocupație 60%, nu to ales pe Lugansk, e spirul campanii, sperior, ci mocte, mi-a zis, fi, o să dau fi teberului, ce mi-a zis, om teberul, să fiu, e tădeti, stau cu centri, o persoane, persoane, iar eu sunt pali, მე როგორც უყურებ მოვლენებს, მე მგონი ძალიან მალე ჩვენ ვიხილავთ მელიტოპოლს, მელიტოპოლს დაახლოებით ანალოგიური პროცესები ვითარდება და ანალოგიურად მიდის საქმე, როგორც ასე ვთქვათ, ჰერსონში იყო თავის დროზე, სანამ გაათავისუფლებდნენ. ბახმუთთან არის ძალიან სერიოზული ბრძოლები, ბახმუთზე კონტროლს ინარჩუნებს უკრაინული მხარე. Da, vedem că din cauza pulisului ucrainez teritoriului udidesi națiunii ocupantele zgândit neva tavisupale. Iar e va Buhara da ce-a vide Putini Belorusia și de Belorusia și atrevit stelul de vide asta și de tuța amis ucraine. Am zis că dar și de atâta dar e Belorusia de ce te vizi tristăr, dar e nebisimere, mi-ar fi levidat. Pe un head out room, arți la udenumba azelevs Putin's progresist sașualivas, ისიერებს და სუდან და ეს ტენდენცია გაგრძელდება უკრაინელები ძალიანად გაათავისუფლებენ სრულად ოკუპირებულ ტერიტორიებს მე ამაში დარწმუნებული ვარ ჩემი ვარაუდით ეს მოხდება ზაფხულისთვის და უკრაინა ამ ომში მოიპოვებს ტოტალურ გამარჯვებას ეს იქნება არამხოლოდ უკრაინელების გამარჯვება და უკრაინის როგორც სახელმწიფოს ეს ჩვენი საქართველოს ქართველების გამარჯვება ძალიან ბევრი ქართველი იბრძვის დღეს უკრაინელების მხარეს და მე კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო და უკულების ოჯახს მინისტრო ბოლო პერიოდში ბახმუთთან ძვლებში ჩვენ დავკარგეთ რამოდენიმე ძალიან ბევრი ქართველი გმირულად დაიღუპა. გმირულად დაიღუპა და ნამდვილი გმირები არიან ეს ბიჭები და ბევრი სხვა ის მეომრები, რომლებიც დღეს იმყოფებიან უკრაინაში და არამხოლოდ უკრაინას იცავენ, არამედ ისინი იცავენ დღეს ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენს სუვერენიტეტს, ჩვენს ყვალინდელს, ჩვენს მომავალს იცავენ. Da, dar zmonebuli var, ertat, cartuelebi, ucrainelebi, da, teri civilizebuli samqaro, male bizeimebt ucrainis dit gamarjobas, am porotebastan, rogolsats kvia Putini da rogolsats kvia Ruseti. Amitom, Mikhail Saakashvili ak tsalian khshirat, ai მე ამ ეს მესმის ყოველ დღე, აი ყოველ დღიურ რეჟიმში, რომ ძალიან ჭირდებოდათ პირველივე დღიდან აქ უკრაინელებს მიხეილ სააკაშვილი. პირველივე დღიდან ჭირდებოდათ. ეხლაც ჭირდებათ ძალიან, იმიტომ რომ მისი კავშირები, მისი ასე ვთქვათ, გამოცდილება, რომელიც მას აქ განსაკუთრებით რუსეთთან მიმართებაში, ჩვენ ეს აგრესია ჯერ კიდევ 2008 წელს გადავიდა რუსების მხრიდან, ხო? Da, კარგად ესმის ესეთი საკითხები და მისი კავშირების გათვალისწინებით მიხეილ სააკაშვილი დღევანდელ ვითარებაში ძალიან სასარგებლო იქნებოდა უკრაინელებისთვის, თუმცა ქართველებს ეგ არ აქვს გათვალისწინებული. Კიდევ ერთი პატარა დეტალი უბრალოდ ახსენდება, იმ დღეს ჩემს უკრაინელ მეგობართან ერთად მოგზაურობდი იქიდან, ასე ვთქვათ, მოლდოვიდან საქართველოს კიევის მიმართულებით. Და მოლდოვიდან ერთადერთი გზა არის, რომლითაც შეგიძლია შემოხვიდე, ეს არის რენის გზა. ანუ თქვენ თუ გახსოვთ მიხეილ სააკაშვილმა კარვები რომ შევა ხელისუფლების დროს, იქ გზა აღარ არსებობდა, უბრალოდ ის გზა როგორი ნახათ, რამოდენიმე საათი დაგჭირდებოდა ჩვეულებრივად ოდესიდან რენიმდე რომ ჩასულიყავი. ხო, ნუ დაახლოებით 5-6 საათი. დღეს შეგიძლია ამ გზით გაიარო
და ეს არის დაახლოებით 1 საათის გზა, ოდესიდან რენიმდერო ჩაფედო. Უბრალოდ ისეთი საწობებია. Ai ვერ წარმოიდგენთ. Მოძრაობს სადღაც 20-30 კილომეტრი საათში, იმიტომ რომ დღეს რენის პორტი არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სიცოცხლის მომცემი უკრაინისთვის. Იქ შემოდიან ძირითადად გემები და იქიდან ხორციელდება დღეს კვების პროდუქტებით და სხვა რაღაცეებით უკრაინის მომარაგება. Და თქვენ რომ ვიცოდეთ, ვისაც კი არ გაუვლია მაგზაზე და ეს არის დღეს ყველაზე დატვირთული გზა, საიდანაც შემოდის კვების პროდუქტები უკრაინელებისთვის, ხო? ყველა ეძახის ამ გზას, მიშას გზას. ამ ადამიანმა, სადაც კი არ მივიდა, ყველგან დატოვა თავისი კვალი. Ის ასოცირდება აღმშენებლობასთან, ის ასოცირდება, ეს ადამიანი ასოცირდება რუსებთან ბრძოლის სიმბოლო. Ასე იცნობენ მას და ზუსტად აი ამ პერიოდში, როდესაც უკრაინის აღმშენებლობა დაიწყება ძალიან მალე, როდესაც დღეს არის საჭირო ზუსტად ისეთი ადამიანი, როგორც მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც ბევრი კარგი რჩევის მიცემა შეუძლია და ბევრი ქმედების განხორციელება შეუძლია უკრაინის გამარჯვებისთვის. ესეთი ადამიანი იმყოფება საქართველოში, ინის და ივანიშვილის პირადი პატიმარი და ამას ვერ შეეგუება ცივილიზებული სამყარო, ამას ვერ შეეგუება ვერც უკრაინა, ვერ შეეგუებით ჩვენ ქართველები, ვერც ევროპელები, ვერც ცივილიზებული სამყარო ამას არ შეეგუება. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ადამიანის სიცოცხლეზეა საუბარი და ის დროზე უნდა იქნას გადაყვანილი სამკურნალოდ. ის ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს კიდე მომავალში საქართველოსთვისაც, უკრაინისთვის და ეხლა უკრაინისთვის ბევრად მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ განმეორდები მისი გამოცდილების, ცოდნის, მისი შემართების და ზოგადად თქვენ კარგად იცით მისი უნარების გამოყენება ამ დიდ ბრძოლაში. დიდი მადლობა. ეს უკრაინა იყო. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ კობა, ეს იყო კობა ნაყოფიან, ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, რომელიც საუბრობდა ვოლოდიმერ ზელენსკის განცხადებაზე და მან თქვა, რომ იქნება კიდევ სხვა ტიპის მოწოდებები საქართველოს ხელისუფლების მისამართით, ნახოთ რა მოხდება და ასევე საინტერესოა ისიც, ქართული ოცნება ახალ სახალხო დამცველს მაინც თუ მისცემს საშუალებას უკრაინიდან, რომ მოინახულოს მიხეილ სააკაშვილი და სულ ცოტა ხნის წინ ვოლოდიმერ ზელენსკის განცხადებას გამოეხმაურა კიდევ ერთი პოლიტპატიმარი, რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლი ნიკა არამია რუსთავის დაწესებულებიდან და მინდა შემოგთავაზოთ მისი Facebook პოსტი. პრეზიდენტი ზელენსკი დღეს არის სოფლიოს მორალური ლიდერი, თუ ვინმეს შეიძლება ანტიპუტინი ერქვას, ეს სწორედ ზელენსკია. მეტიც, ისეთი სისწრაფით მიდის პუტინის მარგინალიზაციისა და ზელენსკის სიმბოლიზაციის პროცესები, რომ მალე პუტინს დავარქმევთ ანტიზელენსკის. ზელენსკის განცხადებით, უნდა ეს ქართულ ოცნებას თუ არა, სააკაშვილი სიცოცხლეზე გაივლო გამყოფი ხაზი ისტორიულ სიბნელეს პუტინს და ისტორიულ სინათლეს ზელენსკის შორის. ამით ეს მოცემულობა ასეთია მოცემულობა და ვინ ეთანხმება ამას და ვინ არა, ამით ეს მოცემულობა ვერ შეიცვლება. დღეს სააკაშვილის სიცოცხლე მხოლოდ სააკაშვილს არ ეკუთვნის. დღეს სააკაშვილის გადარჩენა მხოლოდ ერთი ადამიანის ჭრილში განსახილველი საკითხი არ არის. ეს საკითხი ისტორიულ სიბრტყეში ძევს და საქართველოს ისტორიულ არჩევანს განსაზღვრავს. და ბოლოს, როცა პრეზიდენტი სხვა ქვეყანას მიმართავს, ის პირველ რიგში მიმართავს თავის ვიზავის, ანუ მეორე ქვეყნის პრეზიდენტს. აქ შევჩერდები, მგონი ისედაც გასაგებია, რასაც გულისხმობ. დავამატებ მხოლოდ ერთს. ქართული ოცნება და მისი სასამართლო სააკაშვილს არ გაუშვებს. პარადოქსია, მაგრამ ზელენსკის განცხადების შემდეგ კიდევ უფრო მეტად არ გაუშვებს, ამბობს ნიკა გვარამია, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ გავიმეორებ მის სიტყვებს, რომ ზელენსკის განცხადებას მეორე მხარე ადრესატი, ანუ ვიზავი ყავს საქართველოს პრეზიდენტი და დიდი ხანია უკვე ჩვენ ველოდებით, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ისაუბროს იმ ყველაზე მთავარ პროცესებზე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, იმის ნაცვლად, რომ ახლა იპოვოს ძრო პოეზიისთვის, რომელსაც არავინ არ ერჩის პირიქით და აკეთოს სხვა ტიპის განცხადებები. მოგლეთ, ასეთი იყო ვოლოდიმერ ზელენსკის ინიციატივა და უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილების ერთ-ერთ მთავარ გამარჯვებულზე, მიხეილ სააკაშვილზე მათ შორის, და ასევე მთავარ გამარჯვებულზე ქართულ სახელმწიფოზე, ქართულ სამხედროებზე, ყველა იმ ადამიანზე, რომელმაც 2008 წელს შეძლო და შეაჩერა რუსული აგრესია ხუთდღიანი თავგანწირული ომით. ამის შემდეგ დაიწყო ჰააგის სისხლის სამართლოს
სამართლის გამოძიება და ჰაგის სისხლის სამართლის სასამართლომ გამოკვეთა რომ დამნაშავეები უნდა ვეძებოთ რუსულ და სეპარატისტების მხარეს. ეს ყველაფერი ჩვენზე უკეთესად იცის ბატონმა დავით ბერიტაშვილმა, რომელიც ჰაგის სისხლის სამართლის სასამართლოს მოწმეა და ის ახლა ჩვენი სტუდიის სტუმარია. მივესალმები მას, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Pirul lui Chichtot, bătând David, rom, gama, cu alții, cu alții, cartul probleme Zelenski, i treva mai să ai ucrainis, se nebit. Imitoro, isrom, sa samartom, gama, uitan, obiecturi, gada, sotile, bahagi, sa samartom. Rasa coreles, is ehmaureba, im procese, promele, sa ai cu Ucraina. Ucraina, saertot, ubitgimica, reformeps, მთელ იმ საერთაშორისო დიპლომატიაში. Მაგალითად, ამ სიტუაციაში ხმარ შეფუცხუნებულია გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, რომელსაც იმპოტენციის ხანგრძლივი იმის პროცესის მერე გამოიჩინა ფხა მარცვლეულის გადაზიდვის თემაზე. Შემდეგ იგივე პროცესები მე ვიხილავ აი რა ქვია კარიმ ხანის დადგენილებას საქართველოს საქართველოში მომხდარი დანაშაულის თაობაზე, როგორც ასევე გამოძახილს უკრაინის ზეწოლაზე. Იმიტომ რომ აი მორალური სიცხადე შეიტანა უკრაინამ ამ პროცესში, დიპლომატიაშიც და სამართალშიც, როგორც ჩანს. Იმიტომ რომ ნუ სულაც ორი წლის წინათ სუფევდა მსოფლიოში, ასე ვთქვათ, ტალიამინის შტანვაერის, ასე ვთქვათ, დიპლომატია და სამართალი. მაგრამ ეხლა ესენი გადაწეული არიან მეორე პლანზე. შტანვაერმა თვითონ აღიარა, რომ ცდებოდა, ნუ მერკელი საიდანღაცი კულისებიდან თავს იმართლებს, რომ მე ესე იგი მაინც მართალი ვიყავი, მაგრამ იხტიბარს არ იტეხს ხო ამას. მაგრამ თვალნაწილ ჩანს, რომ 2008 წელს როცა პიკზე იყო საქართველოს რეფორმები, მას ჭირდებოდა მხოლოდ თანადგომა და აი მაპის მიცემა. და ამ კონსერვატიულმა, ასე ვთქვათ, შტანმაერის სტილის დიპლომატებმა შეაჩერეს საქართველოს წინსვლა. იმიტომ რომ პუტინის შიში ჰქონდათ და კომფორტის ზონიდან გამოსვლა არ უნდოდათ. Შიში არ ჰქონდათ მაშინ, არა, შიში იყო მეგობარი, შიშის სან უნდოდათ business as usual. აი ეს იყო გაზი, რა ვიცი, ნავთობი, ათასვა რაღაცა უნდოდათ. ხო, ესე იგი, ეს რა საკვირველია, აირეკლება საქართველოს პოლიტიკაზე, საქართველოს სასამართლოზე. იმიტომ რომ ნუ ეს რუსული მოდელი, რომელიც აი გარკვეულ ავტარქიას გულისხმობს, რკინის ფარდას, როდესაც 80% რუსული მოსახლეობის იკვებება მხოლოდ შიდა მოხარშული ინფორმაციით და მართალ ფაქტებზე საერთოდ არ აქვს წარმოდგენა. ხო, თითქმის იგივეს გაკეთება უნდათ მაგათ საქართველოში. აი რამოდენიმე არხის არსებო, ისედაც ცდილობენ მიხჩობას ამ არხების ადმინისტრატორების დევნით, ან ციხეში ასე დამწყდებით. და ამათაც ესენიც აქაც უცნობობენ იმაზე, რომ იყოს გასწორებული საინფორმაციო ველი უკონკურენტო. ამისთვის ეს ციხეში სხვადასხვაშორის მიხეილ სააკაშვილი, იმიტომ რომ არ არის ახლა ყოველთვის შეიძლება და ნიკა გვარამია ჩვენი არის დირექტორი. მიმოიხედავს ეს ოცნების ისე თუ ეს კი არა კონკურენტები ყარაკავთ ჩვენ. აგერ ციხეში ყავთ ისა დაჯერები. ხო, ნუ ეს ყველაფერი შესაძლებელია ნაწილობრივ ზომბირებული მოსახლეობის ხარზე, ასეთი გაუთავებელი, ესე იგი, აი პეტი პუტინისეული მართველობის მდგომარეობს იმაში, რომ ის უცვლელია. გადის რამდენიმე საპრეზიდენტო, 4 წელი, კიდე 4 წელი, მერე ის თოჯინა მედვედევი მოიყვანეს, მერე კიდე გააგრძელებს. აქ თოჯინა ჯერ არ არის, ხო? არის სულ ოცნების ხელისუფლება, გადის კიდე 4 წელი, კიდე 4 წელი. და ეს უცვლელობა ხელისუფლების, ეს არის რასაკვირველია სტაგნაციის პირველი ნიშანი. იმიტომ რომ ეს ევროპული სისტემა დემოკრატია. რაც არ უნდა კეთილშობილი იყოს ხელისუფლება, თუ ცვლილება არ ხდება, ხდება აკუმულაცია, შეცდება სამწუხაროდ გახდება. გადარჩევა ყოველ მომენტზე. ეძებ უკეთეს და აქ არ ვიცი რას ეძებენ.
Rad ipis informația si trodnenda, irotuarat, cu un smier mico de bulic adrebi, ambebi, pactebi, stori dasturi, imisrom. Etman, nacmenda, ganhorcil, da, cartole bisina, amdeg, da, arabi, irikit, rasat guabra lebnen, rom, omizdana șauli, ceaidina, stori dusetma, da, ai am cadres, ma urebeli, hei, da, ram, gomare, obașie, cartole, soplebi, ahla. Nu s-a mufta, etnacmenda, s-a mace bloșe. Cartole bis, când am dat mi-a colis, pela sa erta si oriso organizatie bis, dam cu problemi. Oetu e cu tu, ca erot na urebeli grupi, pela mi gand am dat. Dar ce nic, hot, nu, se tu sam nici nu obit, kiji freelancere bi, romit, a ca i dar vodnen, surat de si nebnen. Mașin, ce un miuhtit, rom, cosmosi, guarda sa si oreba, rom, am maptul carte bizda, administrațiul e sa zvon sihet, ce avi hedo da, beuri detalii, ce avi na hot. Da, si n-am dure și haris, im de nat, mahalia u cu cosmosuri, surate biz. Rom, coveli, sopli, spanora mașit, sau ca uli, sahni, chans, chans, nu, ravici, garaji, chans, ksebi, chans, mokre. Хона ченни меоре сапехурис амоцана иго роца теле ам самачабулс картули соплебис панорамები შევქმენით მეორე ამოცანა იყო მიბმა ესე იგი რომელ დანგრეუ მიტოებულ სახში ვინ ცხოვრობდა იმ ეს მოგვიწია კარდაკარციარული კომპაქტურ დასახლებებში სადაც უფროს კლასელებმა და პედაგოგებმა ამ ჩვენი რუკებით შემოურბინეს ამ მოსახლეობას და დაახლოებით ორ კვირაში გაკეთდა ატრიბუტაცია ვინ რომელ სახლში ცხოვრობდა. Ანუ თქვენ აღწერეთ რა ამ მდგომარეობაში დარჩა ახლა ეს სოფლები, ვინ იყო დევნილი და ვის ეკუთვნოდა ეს. Მე ჩვენ მიმართეთ ბატონ დიმიტრი სანაკოებს რომლის ადმინისტრაციაში ყველა მუშაკი არის იგივე დევნილი. Он მუშაობენ ადმინისტრაცია და ამან ძალიან ფასეული მნიშვნელოვანი კორექტირები შეიტანეს. Მაგალითად, ну თუ ჩვენ ვიცით სახლის ფლობელი, მაგრამ იქ ხო არის ისეც არის ძალიან ძალიან. Შვილი ჟრან სამატებები გავიკეთეთ და გამოვიდა 16000 სული სია, რომელიც განაწილდა 5000 გამადგურებულ შენობაში, რომელიც ესე იგი ქართველების სახლები დაწვეს იმათმა. Მე აი გავიდა ომის მერე 14 წელი და უკრაინის სცენარში იგივე ხედავ. ესე იგი მოდის რაღაც ესე იგი სატვირთო მანქანა ან ბეტერი, იქ ჯერ ჩატვირთავენ პაციურს, რავი სარეცის მანქანას, ტელევიზორს. Mereu cu canistrebit mondial, cu avem. Tot metliani, pauzi, sunt incredabil. Igivem gomare, opașia, musuli, damar, bevele, ceari. Sapcioța iară, iți igivea, da, tizon, gamtskoba, se igiro, mă udivat, mara diorebi. Tot sa, ce întam să vedem, zahit, am atavi supreme. Hoda este, ar fi, am ravi surate, vero, vor, i paraven. Am imas. Dar ce am sro? Tu ca tu gate, helize electronicsi. Sugele hoara idine, mații vârstă, nu orca meria. E da, fie un telefon rațit, pe teri mondizda, pe teri tuirta, da, se mi-a. Da, mă pătesc, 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 Da, ma tu ești rom. Zalian, zalian, ai jangba de șirde, va ce, hamis panoramul e surate, de sama ce blusi. Da, se vede cu odori scheobis. Imitor, es cașcașem, da. Hese bici airso, cuci zganateba. Si tot scrit sau se ego, ischare. Ehle se ego, iată surate, le smere. Marto șuan șiari,
ცხინვალის განაცებული. Ეს კიდე გარშემო კურსა თამარაშენი ეს ყველა სოფლები არის ჩამკრალი და ეს იქნებოდა არაჩვეულებრივი კონტრასტი ღამის სურათებზე. Იგივე ხება კონორის ოლქის სურათებს ღამე. Იმიტომ იქ იყო 14 თუ 12 სოფელი. Იქაც მიხეილმა ესი გააკეთა დენი გაიყვანა. Ისინი სკაშკაშებდნენ და ეს ყველაფერი ჩამკრალია ეხლა. Ანუ ჩვენ გვჭირდება თანამშრომლობა უკვე. Საქართველოს ზონები ჩვენ გავიარეთ და ჩვენ ახლა გვჭირდება უკვე ნასასთან და ისეთ თანამგზავრებისგან გადაღებული ფოტოები და შესაბამის ადმინისტრაციებთან კავშირი. Უფრო დახვეწა ასე ვთქვა ჩვენი ინფორმაციის უფრო ფართო. Და მესამე ფაქტორი არის რასაკურელია დისტრიბუცია. Am informații. Emisorul Karim Khan m-a certit dasva, dacă m-a opil, da imitro, i sami vinața, nu, da m-a șa. Nu, trigam, des Boris sau și așa. Vreți Bogu, da? Mă gram, rasa cu rele, ce mi-a dat cu rele, va da un kimor, cocoi de sader. Tih, o să-mi tower. I zic, da, bakuri am dat, da, da, bugau, te-a cartul s-o plec. Ghia tam bugda, e terșe de arare. Ho, amitom, momaval și albat ehla rebranding-i midis soplio samartalis, ikneva sasamartlo, romelit, aramartlo, haagasavit, individualur sarcelebs gaarcher. Sadats ikneva ukve pretenziebi sakhemtipoebis, agresori sakhemtipoebis mimart, da mati leadership-is mimart, rogorc damnashravebis. Es procesi kartvelotsnebas, rom ar sheepherxebia da ar daemukhrujebia, mimdinareobda, kho haagis martsajulebis sasamartloshi, ar paralelurad ra protsesits aris haagis sisxle samartlis sasamartloshi da samtsukharod ik davalebats iqo, rom unda gaegrzelebia es kartulkhares, mara sheri sagaro ლებრივი გზით რომ მევლო, მე უნდა მიმსურიყავი იუსტიციის სამინისტროში. სხვაშორის ერთი ვიზიტი მქონდა მე. Ну, თან მე ვიყავი თანამშრომელი უშრომელობის საბჭოში. 13 წლის ბოლომდე. Ამ მთელი ეს მასალები ცნობილი იყო ახალი ხელმძღვანელობისთვის. Მაგრამ არავინ არ დაინტერესდა ამითი. Ამიტომ ჰაგის სასამართლო პროკურორებმა დამოუკიდებლად. Როგორ მოგაგნეს ბატონ დავით? დაირეკეს, გამიკვირდა. ქართულად მითხრა, მე თარჯიმანი ვარ ჰააგიდან, ხო და გირეკავთ, ვაინტერესებს თქვენი მონაცემები. კი ბატონო, უთხარი. Ისე მაგათ ყავდათ სხვა მოწმეებით, მაგრამ აი ესეთი ტოტალური მიმოხილვა დანაშაულის არ იყო. Მაგათ დაყავდათ, ნუ ისინი ვინც უშუალოდ დაზარალებულები იყვნენ. Nu mă galitat, ai cale viromle, zetați dala de. Ramondeni mi-a teuli, v-ați hovrebile bi. Ca o pati urebi și am tăubi, odih. Dacă am dat ce ulebri, isi mar, isi ro total uri surat, i colna hutia ta si sahli, plobele bi. Sucota mi da perspectiva ze kilo bani. Iba, te-o nedam, mi-am negunat dala. Zati sami. Rom, ce mi se igi, nu a se ti condaro, huinis botrit, de vodit, ჩამოსულ ტურისტებს. მე ვფიქრობ, რომ მომავალში იქნება ასეთი ფლეშკა, სადაც იქნება ასახული აი ეს ყველაფერი, ნუ რაც ჩვენ შევაგროვეთ, დანაშაული დანგრეული სოფლები და ასე შემდეგ, მცირე ნაწილი. დანარჩენი იქნება იმ ფლეშკაზე საქართველოს არაჩვეულებრივი ხედები და ასე ვთქვათ, ჩვენი მხარისადმი სიყვარული, ჩვენი გასახული. აი ესეთი ფლეშკა უნდა ყოველ ჩამომსვლელ და ესე მილიონობით ტირაჟირება მოხდება ჩვენი სიყვარულის და ჩვენი ასევე ტრაგედიის, რომელიც ადგილი ჰქონდა წინათლებში. გეთახობთ, იმიტომ რომ რუსეთი თქვენს ახსენეთ შიდა პროპაგანდას, როგორ წარმატებით აწარმოებს და ყველას ურეცხავს ტვინს და იგივე სტილის პოლიტიკას ხედავთ სამწუხაროდ ახლა საქართველოში. Და პირველ რიგში მათ, იმიტომ რომ პუტინის რეჟიმს თავად გამოექცნენ და კარგად უნდა იცოდნენ პუტინის რეჟიმი კიდე როგორ ექცევა გარეთ სამეზობლოს და რა ტიპის ტკივილს აყენებს ადამიანებს, ქვეყნებს და როგორ ცვლის. დიახ. უღრმესი მადლობა ბატონ დავით. დავით ბერიტაშვილი არის კიდევ ერთხელ ვიტყვის ოქროს მოწმე, რომელიც ააგის ტრიბუნალმა გამოიყენა კარგი გაგებით ამ წლების განმავლობაში და მისგან მიიღო ინფორმაცია თუ რა დღეში ჩააგდო.
გააგდო სწორედ რუსულმა აგრესიამ 2000 წლის ომმა პუტინმა და კოკოიჩის ხელისუფლებამ საოკუპაციო რეჟიმებმა აშენებული გალამაზებული ქართული სოფლები ქურთად ამარაშენი კეხვი და ალბათ უამრავი სოფელია ყველამ კარგად იცის რომელიც ოკუპირებული აქვთ და რაც ყველაზე მთავარია ისინი ანადგურებენ იქ ყველაფერს თავადაც არიყენებენ ქართული მოსახლეობა კი იქიდან დევნილია დღეს ჩვენს უკვე საქართველოში თავად მათივე ქვეყანაში. დიდი მადლობა რომ გიყურეთ, კარგად სანდებოდეთ.